თბილისი შემოსასვლელში კი ხოში გორაზე 100 ჰექტარის ფართობზე ახალი დასახლება გაშენდება 2 და 3-სართულიანი საცხოვრებელი სახლების მშენებლობა ზაფხულში დაიწყება და 5 წელიწადში უნდა დასრულდეს. მინიმუმ 200 მილიონი დოლარის ინვესტირებას ებრაული კომპანიები ჯორჯი ინვესტი და ტერა კაპიტალი გეგმავენ. პროექტის შესადგენად მათ ცნობილი არქიტექტორი კოსტას კონდილისი დაიქირავეს. ებრაულ კომპანიებს პარტნიორობა საინვესტიციო ჯგუფი არქი უწევს. არქს კიდევ 3 მსხვილი პროექტი ბაკურიანში, კოჯორსა და შეკვეთილში აქვს დაგეგმილი, სადაც მისი პარტნიორი ორი კიდევ ერთი ებრაული კომპანია L Boeing Investment-ია. მე ვფიქრობ, საქართველოში ინვესტიციებისთვის ხელსაყრელი გარემოა. ჩვენმა ჯგუფმა პროექტებზე მუშაობა ომამდე ერთი წლით ადრე დაიწყო და გადაწყვეტილება არც აგვისტოს მოვლენების შემდეგ შევცვალეთ. ებრაელი ბიზნესმენებისთვის საქართველოში ინვესტიციების განხორციელება სახლში დაბრუნებას ნიშნავს. საქმე ეხება მეგაპროექტებს, ანუ ასობით მილიონ დოლარს, რომელსაც სამშენებლო ბიზნესში ჩავდებით. ამ პროექტებიდან ყველაზე მასშტაბური ქოშიგორას დასახლებაა. 5 წელიწადში ამ ტერიტორიაზე თბილისის ერთ-ერთი ყველაზე კეთილმოწყობილი და ლამაზი უბანი გაშენდება.